საქართველოს კულტურული მემკვიდრეობის დაცვის ეროვნულის აგენტოს მიერ წელს დაგეგმილი არის და მიმდინარეობს წალენჯიხის მუნიციპალიტეტში, სქურის ტაძრის და თვითონ წალენჯიხაში მაცხოვრის ეკლესიის რეაბილიტაციო სამუშაოების დაგეგმა. Მნიშვნელოვანი ფაქტორია ის, რომ პირადად ჩემი ძალისხმევით 2006 წელს მოხდა წალენჯიხის მუნიციპალიტეტის მიერ გამოყოფა თანხის სქურის რეაბილიტაციო პროექტის მომზადებაში. შესაბამისად, მისი აღდგენა ჩვენი მემკვიდრეობისთვის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი ფაქტორი და გარემოება იქნება. Შეეხება წალენჯიხის მაცხოვრის ეკლესიის კვლევით სამუშაოებს, იქ მიმდინარეობს სადრენაჟო სისტემის და რაც თავარი არის, რომ მხატვრობის გადარჩენილი სამუშაოები. წალენჯიხაში დაცულია კონსტანტინოპოლური სკოლის მე-14 საუკუნის მიწურულის უნიკალური მხატვრობა, რომელიც შესრულებული არის კონსტანტინოპოლელი ოსტატის კი მანუელ ევგენიკოსის მიერ. Და ეს მხატვრობა უნიკალურია იმით, რომ ჯერეთი ძალიან მაღალი დონის კონსტანტინოპოლური სკოლის მხატვრობაა და მეორეც ეს არის ამ პერიოდის ერთადერთი ხელმოწერილი და ზუსტად დათარიღებული ძეგლი.